ზე არ უთქვამთ, როგორც იყო თათია დოლიძის მიმართ მიწვნილი პოსტები Facebook-ზე. თათია დოლიძე ეს არის ახალგაზრდა გოგონა, რომლის შესახებ ალბათ ტელემაყურებელს არაფერი ეცოდინება, მაგრამ ძალიან ბევრი იცის ამბებიჯის და პალიტატივიჯის მკითხველმა. ეს არის გოგონა, რომელიც გაეროში მუშაობს, მან წარადგინა საქართველო ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან დებატებზე რუსეთთან და ძალიან ასე მოიგო გული ქართული ინტერნეტ მოხმარებლების. უფრო მეტის გაგება ამ გოგონას შესახებ დღეს შეეძლო ამბებიჯიზე მკითხოს და ვიდეოს ახლა თქვენ თავადაც ხედავთ, რომელიც პალიტატივიჯიზეა განთავსებული. ანუ როგორც გაიყვა მოდელი იყო ხომ ეს გოგონა? ძალიან ბევრი პარამეტრით არის სამთა ის ძალიან საინტერესო, არის მოდელი, იცი ძალიან ბევრი უცხოენა აქვს, ძალიან კარგი ასე ვთქვათ, კარგი და გამართული ინგლისური და ბევრი ენა იცის და სხვა შეიძლება ერთ-ერთი ხუმრობა იყო ზუსტად თუ თვალსადენები Facebook-ს, რომ რაღაც უგაუშვით ეკაბესელიო, გაიროშიო თუ კი შეგვიძლია თათია გაგვეშო. ანუ თამამად შეიძლება ითქვას, რომ ქართული ინტერნეტ სივრცეს ახალი ფავორიტი ყავს ამ ეტაპზე თათიას სახით. კი, თამთა ყავს ნამდვილად, მაგრამ მოგეხსენება, რომ ქართული ინტერნეტ შეუძლია ძალიან ძალიან სიგიჟემდე შეგიყვაროს, მაგრამ ასევე შეუძლია ძალიან ძალიან შეგიზიზღოს. ესეთი შემთხვევა დაემართა დღეს ირინა სარიშვილს, რომელსაც 21 წლის წინანდელი, 24 წლის წინანდელი ვიდეო ჩანაწერი გაუწერეს დღეს Facebook-ზე. ეს არის ვიდეო, რომელიც 1993 წლის 18 ოქტომბრის მის მოხსენებას ასახავს.